ჩემო მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რესტორან ვაზიდან, აგერ უყურეთ გიორგი, ხო ხედავ. ხო ხედავ, მესამედ მოვიდა დღეს რესტორანში. მესამე და მოვედი და მაინც მოვისარე. მოვიდა, რომელი საათია? 12 საათი. ნახევარი, ადექით 11 საათი და მოვედი, იმიტომ მოვიდა, ხედავ. შეხვედრა. შენ ადგე მოდი 12 ნახევარი, ჩემი გულის ვი. შენ ყველაფერს ვიზამი. ხო და აგერ ჩემო მეგობარო. გაიხარე, აი ასეთი მე სიტყვა. ბოლონიაში მინდოდა თქვენი გაცნობა, სიმართლე ვთქვა, მაგრამ რა გიღა პრაღაში. ვარ, აგერ, ხო. ჩამოდი ბოლონიაში და პანე ჯორჯიანოს ჩამოდი. გაიხარე. აი ამ სიტყვას გაუმარჯოს, ამ სიყვარულს გაუმარჯოს, რომ აი ასე რო ვართ ქართველები, მესამედ მოვიდა დღეს, რომ მე ვენახე. გაიხარეთ, მო. აი ჯორჯიანო მიუწვდომელია როგორც ედემი, ხო ხედავთ ხალხო? გაიხარეთ, ჩემო მეგობრებო და მიყვარხართ ყველა. გაგიმარჯოს, გიორგი შენ ოჯახთან ერთად სუდალესვილი ყოფილიყავი და გაუმარჯოს ჯორჯიანს. გაუმარჯოს.